გარემოს და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრი საქართველოს იტალიის ელჩს შეხვდა. მხარეებმა კლიმატის ცვლილების სფეროში თანამშრომლობის შესახებ ურთიერთგაგების მემორანდუმის გაფორმების საკითხზე იმსჯელეს. ინიციატივა იტალიის მხარეს ეკუთვნის. შეხვედრაზე ევროკავშირის სხვადასხვა მექანიზმებით თანამშრომლობის შესაძლებლობებიც განიხილეს. იტალიის ელჩთან ჰქონდა ძალიან საინტერესო შეხვედრა, რომელიც ეხებოდა საქართველოსა და იტალიის მხარეებს შორის მემორანდუმის ხელმოწერას. კლიმატის ცვლილებიდან გამომდინარე, ჩვენ თანამშრომლობის არეალი საკმაოდ დიდი შეიძლება იყოს და იტალიის მხარე დაინტერესებულია ჩვენთან თავისი გამოცდილების გაზიარებით. ბუნებრივია, ჩვენც ასევე დაინტერესებული ვართ ასეთ თანამშრომლობით.